მოგესალმებით ყველას ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო ქართველებო, ქართული ვისაც გესმით და ვინც ხვდებით ამ სიტყვების მნიშვნელობას. იმიტომ რომ სხვა ენა არ ვიცი და სხვა ენაზე არ ვსაუბრობ, ვაკეთებ ხელნაკეთ საეკლესიო სიწმინდეებს სხვადასხვა სახით, ჯვრები, ხატები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი რო განვავრცო, მჭირდება თქვენი გვერდში დგომა და თანადგომა, გამოიწეროთ ჩემი ეს არხი, 50 მაყურებელი გამომწერი მჭირდება უფრო სწორად იმისთვის, რომ ლაივში გასვლა შევძლო და მინდა ამ ლაივების საშუალებით განვავითარო ეს მიმართულება და ეს ჩემი საქმიანობის სფერო იყოს წარმატებული, გავხადო წარმატებული თქვენთან ერთად, თქვენი მხარდაჭერით და დახმარებით და ასევე შევძლებ მერე უკვე სხვებსაც შევასწავლო ლაივის საშუალებით, ვისაც სურვილი ექნება, რა დოზითაც და როგორადაც შესაძლებელი იქნება ეს ყველაფერი. ამიტომ მჭირდება თქვენი დახმარება ამაში, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი. ძალიან, ძალიან დიდი მადლობელი ვიქნები. ჩემი გვერდი უფრო სწორად არ არის ეს არხი ჯერჯერობით ამ ეტაპზე, მაგრამ თქვენი დახმარებით და გვერდში დგომით ვფიქრობ, რომ არხიც გახდება და ძალიან კარგი შედეგი გვექნება ყველას ერთად, ყველას უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ ამ ყველაფრისთვის, თითოეული თქვენი ლაიქისთვის თუ გამოწერისთვის, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და გაგახარებთ უფალი, მადლობა, მადლობა ყველაფრისთვის. გაიხარეთ.